ერთი მნიშვნელოვანი თემა. უნივერსიტეტში პაპავა სამწლიანი მუშაობა დასრულებულია. ვინ მოვა თანამდებობაზე და ვისთვის მზადდება ნიადაგი უმაღლეს სასწავლებელში? პაპავა წასვლის წინ რამდენიმე მნიშვნელოვან განცხადებას ტოვებს. რექტორის არჩევნები იმიტომ არ ჩაივლის ჩარევის გარეშე, რომ დაინტერესება უნივერსიტეტის ბედით არის საკმაოდ დიდი, ხოლო პოლიტიკური კულტურა ქვეყანაში დაბალია. ეს იმიტომაა, რომ მხოლოდ 25 წელია დამოუკიდებელი სახელმწიფო ვარ და აქედან ძლივს ვისწავლეთ და მხოლოდ ერთხელ ჩავატარეთ მშვიდობიანად საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნები. ამასთან, ჩემი ოცნებაა, რომ ასევე მშვიდობიანად ჩატარდეს 2016 წლის საპარლამენტო არჩევნები. როცა ქვეყანაში დაბალი პოლიტიკური კულტურაა, ნუ გაგვიკვირდება ნურაფერი და სწორედ ამიტომ ვაკეთებ ამ დასკვნას. პაპავა მიდის და წასვლის წინ გარკვეულ საკითხებზე ღიად ლაპარაკობს, მაგრამ რჩება თემები, რაზეც ის მხოლოდ წლების შემდეგ აპირებს მოყოლას. ერთ-ერთი მთავარი აქცენტი პაპავა იმაზე გააკეთა, რომ უნივერსიტეტისთვის საბიუჯეტო დაფინანსების მოპოვება ვერ მოახერხა, რამაც არ მისცა საშუალება მნიშვნელოვანი საქმეები ეკეთებინა. ვლადიმერ პაპავამ დღეს სამწლიანი მუშაობა შეაჯამა. რამდენიმე წუთში კიდევ ერთხელ ჩავრთავთ უნივერსიტეტს პირდაპირ ეთერში, მანამდე კი ეპიზოდი შემაჯამებელი პრესკონფერენციიდან. პატრიოტი ხორეთ განათლების სამინისტრო. განათლების სამინისტროს გარდა ქვეყნის ქვეყანაში ძალიან ბევრი უცხება არსებობს. გავაწრები და ყველაფერი დეტალურად მოვხვდები. დღეს ამაზე საუბარი ადრე. მე ნამდვილად არ გამოვაგებდი არავის ჩემს, მე ჩემი აზრი მაქვს, მაგრამ დღეს კიდევ რექტორი ვარ და 2-3 დღის შემდეგ როცა მინდები რექტორი, მე ერთ უფრო პარუსიკლად ვილაპარაკებ. დღეს რექტორი ვარ, ამიტომ ამ კითხვაზე პასუხისგან თავ შევიდა. ეს არის თავრების გადასაწყვეტი, როცა ჩართული საჭირო ამათი მინისტრის შეცვლას მაშინ შეცვლის. დაფიცელი პოლიტიკური ცხოვრების მიცხოვრია. ამიტომ ვერანდერ მასავის როდის რა თქვა, როცა რასაც ჩავთვლი საჭირო, იმას ვიტყვი. ახლა ვიცით სწორედ იმას, რაც არის საჭირო. ხოლო ის რო სტუდენტებზე არის ზეწოლა, თუ ეს მართლა აცია, ეს არის კატასტროფა. ეს არის კატასტროფა და ძალიან ცუდი. და მე ვიმედოვნებ, რომ თუ ეს ფაქტები დადასტურდება, ამაზე იქნება შესაბამისი რეაგირება. და ნიუსამძიებრე ჯავახიშვილის უნივერსიტეტს რომ ვარ დაკარგეს ასეთი ავალი რანგის პროფესიონალი რექტორის თანამდებობაზე. სიკუნარი უაღრესად ვისაზრები მოქალაქეობრივი თვისებები. ლაპარაკი იმაზე, თუ რა ტიპის ზეწოლას განიცდიდა ბატონ ილადო. ალბათ მხოლოდ მას ხელისუფლება ამ კითხვაზე სრული პასუხის გაცემა, მაგრამ მე ვიყავირა თანამონაწილე ზოგიერთი მისი პირადი ურთიერთობისა ბატონ ბიძინა ივანიშვილთან. არ მეპარება ეჭვი, რომ ზეწოლა იყო იმ ადამიანთა მხრიდან, რომელთაც მიესულება ბატონ ბიძინასთან, რომლებიც დაკავებულნი არიან საკუთარი კარიერის გასამყარებლად. პაპავას განცხადებებს შეფასებები მოხვა უნივერსიტეტში და ჩვენი ჟურნალისტი ქეთი გიგოლაშვილი ახლა კიდევ ერთხელ ჩაგვერთვება უმაღლესი სასწავლებლიდან. ის მთელი დღეა მუშაობს დღეს უნივერსიტეტში და ისმენს კომენტარებს, როგორც ვლადიმერ პაპავას მხრიდან, ასევე იმ ადამიანების მხრიდან, რომელიც აფასებენ ვლადიმერ პაპავას, ასე ვთქვათ, შემაჯამებელ ანგარიშს. ქეთი, კიდევ ერთხელ მოგესალმებით და მე ვიცი, რომ შენ მარტო არ ახარ, სტუდენტების მოსაზრებებსაც მოგვასმენენ ახლა პირდაპირ ეთერში. დიახ, ჩემს გვერდით ახლა იმყოფებიან ის სტუდენტები, რომლებიც ბოლო დღეებია საუბრობენ მათ ოჯახებზე განხორციელებულ ზეწოლაზე. მე პირდაპირ გადავალ კითხვით ირაკლი კუპრაძესთან, სტუდენტური მოძრაობა აუდიტორია 115-ის ერთ-ერთ წევრთან, რომელიც თავად მოგიყვებათ, თუ რა კონკრეტულ ზეწოლის ფაქტებს ჰქონდა ადგილ მისი ოჯახის წევრის მისამართით. ირაკლი, მოგვიყევით, რა კონკრეტული ზეწოლის ზეწოლა განხორციელდეს თქვენი ოჯახის წევრზე? მაშინ როცა აუდიტორია 115-ის წევრებმა დაიწყეთ ბრძოლა ODR-ების წინააღმდეგ და ვთქვით, რომ ისინი უნივერსიტეტში არ უნდა ყოფილიყვნენ, რექტორთან და აკადემიურ საბჭოსთან შეხვედრის დროს გავახმაურეთ სახელი გვარებით ODR-ები, დავასახელეთ მათი ვინაობები. ამის შემდეგ მეორე დღესვე ჩემს სახლში ბათუმში იმყოფებოდა ძალოვანი უწყების ორი თანამშრომელი, მოუწყვეს ჩემს მშობელს დაკითხვა ჩემ თემასთან დაკავშირებით და ეს აღვიქვით, როგორც ზეწოლა, ვინაიდან 4 წელია ბათუმში აღარ
ცხოვრობდა არანაირი კავშირი მანამდე ძალიან უცხოებს ჩემს ოჯახთან სტუმრობა არ ქონია და არ განხორციელებულა არასდროს შესაბამისად ეს იყო ერთადერთი შედეგის გამომწვევი ჩემი ოჯახიდან მირეკავდნენ მთხოვდნენ შემეწყვიტა ნებისმიერი სახის აქტივიზმი ვინაიდან შეიძლება დავზარალებულიყავი ამის შემდეგ მეორე დღეს ვე მიმართე სახალხო დამცველს რათა დაწყებულიყო მოკვლევა სახალხო დამცველმა ერთ დღეში დაამუშავა ჩემი მონაცემები დაიწყო ძიება ამ საკითხთან დაკავშირებით მიმართა შინაგან საქმეთა სამინისტროს რათა მათ მიეწოდებინათ ინფორმაცია აი ამ ქმედებებთან დაკავშირებით მათ შინაგან საქმეთა სამინისტროს ჰქონდა ადრიანი ვადა ინფორმაციის მიწოდებისა თუმცა დღეს უკვე 52 დღის ათვლა მიმდინარეობს არანაირი პასუხი არ მიგვიღია არც ომბუდსმენს და არც მე გასაჩივრებულ ფაქტთან დაკავშირებით ომბუდსმენს აქვს უფლება მოსილება დააჯარიმოს შსს და უკვე ადმინისტრაციული წარმოება დაჯარიმებაზე უკვე დაწყებულია მაგრამ სამწუხარო სახალხო დამცველს არ გააჩნია უფრო მეტი მკაფიო ბერკეტი რათა გამოითხოვოს ინფორმაცია ან რაღაც უფრო რადიკალური ქმედებები განახორციელოს ამ საკითხის გამორკვევის მიზნით ირაკლი დღეს ასევე სამწლიანი ანგარიში შეაჯამა უნივერსიტეტის რექტორმა ვლადიმერ პაპავამ და აღნიშნა რომ აქ პროცესები მართულია და ას რექტორის არჩევნები კონკრეტული ჩარევების გარეშე არ ჩაივლის ასევე რაღაც კონკრეტულ ზეწოლის ფაქტებზეც ისაუბრა თქვენ როგორ შეაფასებდით ვლადიმერ პაპავას აი ამ განცხადებას მე ვთვლი რომ ბატონი ვლადიმერ პაპავა უნდა იყოს უფრო მეტად გამბედავი, უფრო მეტად პრინციპულად უნდა გააკეთოს განცხადებები. ეს ორი დღე არაფერს არ წყვეთს, ორ დღეში არ ვიქნები რექტორი და შემდეგ გადავწყვეტ ასე არ გამოვა ჩემი აზრით ბრძოლა უსამართლობის წინააღმდეგ. დღეს ჩვენი ბრძოლა გადის განათლების რეფორმისთვის, სიტყვის თავისუფლებისთვის და ძალიან ბევრი მნიშვნელოვან პრინციპულ ღირებულებაზე და მე ვთვლი რომ რექტორმა პაპავამ აუცილებლად პრინციპულად უნდა დააფიქსიროს თავისი პოზიციები და თუ რაიმე ინფორმაცია აქვს აუცილებლად დღესვე უნდა თქვას ის როცა საუბრობს განათლების სამინისტროს გარდა არსებობენ სახელმწიფო უწყებები და ეს ყველა ხვდებით რომ ძალიან უწყებებზია საუბარი ცდილობდნენ გავლენის მოხდენას მასზე ზეწოლას გრძნობდა პირდაპირ და ამაზე შემდეგ და აპირებს ალბათ საუბარს მაგრამ ეს ყველაფერი დღესვე უნდა ითქვას. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს რაღაც ფრთები მოკვეცილი და ვერაფერს ვერ გავაკეთებთ აი ამ ბრძოლაში ODR-ების წინააღმდეგ რომელიც სისტემატურად ძალადობს ჩვენზე სტუდენტებზე რომლებიც რაღაც პროგრესული ნაბიჯებისკენ და განათლების ძირეული რეფორმისთვის ვიქცევთ. კეთი საინტერესო აი ODR-ებთან დაკავშირებით როგორ აპირებენ სტუდენტები აქტიურობას იქნებ ამის შესახებაც ვკითხოთ. ვახოს აქვს თქვენთან კითხვა ODR-ებთან დაკავშირებით როგორ აპირებენ სტუდენტები აქტიურობას ჩვენ დღეს ამ იმდგომარეობაში ვართ რომ ჩვენ მიერ გასაჩივრებული ODR-ების კანდიდატურა დღეს კიდევ უნივერსიტეტში მუშაობს ეს სრულიად გაუგონარი რაღაც არის ის დღეს ისევ არარჩეული არარსებული კანცლერის მრჩეველია აუცილებლად დავაყენე ჩვენ პასუხისგებლობა ადმინისტრაციის კანცლერისა რომელმაც ივა კავსაძის თავის დროზე გათავისუფლების შემდეგ როცა ის აღარ ირიცხებოდა ODR-ების სიაში და ოფიციალურ მოწვევაში არ იმყოფებოდა შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან მაინც დატოვა ის სამსახურში ეს ერთადერთ განმარტებას პოულობს რომ ყოფილმა კანცლერმა დავით ჩომახიძემ ივა კავსაძე დატოვა როგორც პირადი ODR-ი ვინაიდან ის კადრი რომელსაც ერთადერთი მოვალეობაც არის ინფორმაციის შეგროვება სტუდენტებზე პროფესორებზე და ძალიან უწყებაში ამის მიწოდება შეუძლებელია სხვა რაიმე ფუნქცია შეასრულოს აკადემიურ დაწესებულებაში დიდი მადლობა ირაკლი ჩვენთან ასევე გვერდით იმყოფება კიდევ ერთი წევრი სტუდენტური მოძრაობა აუდიტორია 115-ის ნათია ქარჩილაძე რომელიც ასევე საუბრობს მისი ოჯახის წევრების მისამართი განხორციელებულ ზეწოლაზე ნათია რომ მოგვიყვეთ კონკრეტულად რა ფაქტები შეიძლება დიახ გუშინ მოხდა ესეთი ფაქტი რომ მამაჩემი ერთ-ერთ მუნიციპალიტეტში ოზურგეთში დაიბარეს სამსახურში როდესაც ის მივიდა დირექტორი ეუბნება ასეთ რამეს რომ თუ უშრობის სამსახურიდან არის ასეთი მოთხოვნა რომ თუ შენი შვილი არ გააგრძელებს ბრძოლას ჩვენ წინააღმდეგ ODR-ების წინააღმდეგ უნივერსიტეტში მაშინ შენ გათავისუფლდები სამსახურიდან ეს
ჩემი დაირეკვის ფაქტი არ არის ერთეული, თუმცა დაახლოებით 15 ადამიანზეა საუბარი, რომელსაც აშინებენ აუდიტორია 15-ის წევრებს, მაგრამ ისინი, რადგან მათ ოჯახისგან არ აქვთ მხარდაჭერა, ისინი ვერ ამბობენ ამას ღიად, რადგანაც მათ ემუქრებიან, რომ მათი მშობლები გათავისუფლდებიან სამსახურიდან. ზოგს დაემუქრენ იმით, რომ მათ ოჯახის წევრებს დაიჭერენ. ამიტომაც ყველა ვერ საუბრობს ამაზე ღიად, მხოლოდ რამდენიმე მათგანს, რომელთა მაგალითად მამაჩემმა მითხრას ეს რამ, რომ შენ უნდა გააგრძელო აქტიურობა აუდიტორია 15-ში, რადგან შენი ბრძოლა არის სამართლიანი და ის მზად არის ჩემი აქტივიზმის გამო დატოვოს სამსახური. გასაგებია ნათია, დღეს როგორც უკვე ვთქვით, შემოჯამებელი პრესკონფერენცია გამართა ვლადიმერ პაპავამ და აღნიშნა, რომ განათლების მინისტრის გარდაცხვა უწყებებიც არიან ჩართულები აი ამ პროცესში. თქვენთან საუბრით, თუმცა ამ კონკრეტულ უწყებების დასახელებისგან ამ დროისთვის თავი შეიკავა, თქვენთან შეხვედრისას კამერების მიღმა ხომ არ უსაუბრია კონკრეტულ ფაქტებზე და კონკრეტულ უწყებებზე, რომელიც ზეწოლას ახორციელებდნენ უნივერსიტეტზე და მასზე? დიახ, ის რომ უნივერსიტეტში დღესდღეობითაც ODR-ები რჩებიან და ამის შესახებ ყველა მიცის, მაგრამ ისინი მაინც არსებობენ, ეს უკვე მეტყოლებს იმაზე, რომ თუ რომელ მხარეებზე საუბრობ და ვლადიმერ პავლოვა, ეს არის ძალოვანი სტრუქტურები, რომლებიც ძალადობენ ჩვენზე, ზეგავლენას ახდენენ რექტორზე, თუმცა მას არ უხსენებია ეს ჩვენთან პირად საუბრებში. თქვა ესეთ რამ, რომ როდესაც დავტოვებ რექტორის თანამდებობას 10 წელიწადში, მაგალითად შეიძლება ამის შესახებ დავწერო მემუარებში. თუმცა ჩვენი აზრით ის უნდა იყოს უფრო კრიტიკული, მისი აზრი უნდა დააფიქსიროს, მნიშვნელობა არ აქვს ორ დღეში დატოვებს თავის თანამდებობას თუ რამდენიმე წელიწადში, ის მიუხედავად იმისა, რომ ტოვებს რექტორის თანამდებობას, ის რჩება უნივერსიტეტში როგორც პროფესორი და უნდა იბრძოლოს იმისთვის, რომ განათლების სისტემაში აღარ არსებობდეს ეს მანკიერი სისტემა, ძალოვანი სტრუქტურები, ODR-ები. ამიტომაც ჩემი აზრით, თუ ვლადიმერ პაპავა არის ნამდვილი მეცნიერი, ნამდვილი პროფესორი, რომელსაც უნდა რომ განათლების სისტემა გაუმჯობესდეს და განათლების ხარისხი ამაღლდეს, მაშინ მან უნდა დააფიქსიროს მკეთრი და ზუსტი პოზიცია ამასთან დაკავშირებით. დიდი მადლობა, თქვენ მოისმინეთ იმ სტუდენტების პოზიციები და კომენტარები, რომლებიც საუბრობენ მათი ოჯახის წევრების მისამართად განხორციელებულ ზეწოლასთან დაკავშირებით, იმის გამო, რომ ისინი აქტიურად არიან ჩაბმულები აუდიტორია სტუდენტური მოძრაობა აუდიტორია 15-ის ეგიდით განათლების სისტემაში განხორციელებული ცვლილებების ირგვლივ. დღეს ასევე მე შეგახსენებთ, რომ ვლადიმერ პაპავამ შემაჯამებელი სამწლიანი შემაჯამებელი პრესკონფერენცია გამართა, სადაც ისაუბრა მიღწევების გარდა იმ პრობლემებზე, რომელიც უნივერსიტეტშია, და ასევე განაცხადა, რომ რექტორის არჩევნები კონკრეტული ჩარევების გარეშე არ ჩაივლის და მან ასევე მისი თქმით ასევე განათლების სამინისტროს გარდაცხვა უწყებებიც არიან ჩართული ამ ზეწოლაში, თუმცა კონკრეტული უწყებები დღეს არ დაუსახელებია. დიდი მადლობა ჩვენი ჟურნალისტი ქეთი გიგოლაშვილი, სტუდენტებთან ერთად ჩაგვერთო პირდაპირ ეთერში. მაშასე ძალიან მნიშვნელოვანი განცხადებები გააკეთეს სტუდენტებმა. ისინი ამბობენ, რომ მათ და მათი ოჯახის წევრებს ემუქრებიან მათ შორის სამსახურიდან გათავისუფლებით. ეს იყო